Tilam și dobisau curept cronica stertmet sadze, meu arlamțic lauriu, ergamu și obașit cu ennahat. Soso Gogașul zbral sau araudot dres sarut gene. Omis as ormuțta mesame dre rusete ucrainis calakeps ise bomba, spolot snobebi ramdeni mețuci. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილ მოადგილეს დაკავებულ სოსო გოგაშვილს ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ დღეს წარუდგენენ. ყოფილ მაღალჩინოსანს უკვე შეხვდნენ ადვოკატები და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები. Სუსის უფროსის ყოფილი მოადგილე სოსო გოგაშვილი გუშინ დააგავეს. Მის საცხოვრებელ სახლში ჩხრეკა მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარდა. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით საქმე ეხება არა ახალ, არამედ მიმდინარე სისხლის სამართლის გამოძიებას. Manchi Gabelia guvertideba temis detalebit pirdapir etici. Procuratura s-a dahloabit 8 saati aks imistvis rom Soso Gogashvilis brali tsarudgenios, tumtsa tsnobilia im mukhdelebis chamonatvali savaraudo rom tats sakhamtsipo braldeba, sakhamtsipo usaptqobis samsakhuris uprosis qopil moadgiles edaveba. Amis taobaze shekhvedris shemdeg isaupres misma upleba damtsoleba da saubaria shemdeg mukhlebze, es aris setsxsasroli iaragis ukanono shenakhva სახურებრივი მოვალეობის ბოროტად გამოყენება და პირადიან ოჯახური საიდუმლოს პერსონალური მონაცემების ხელყოფა. Რაც შეეხება თავად გოგაშვილის პოზიციას, ის თვლის, რომ მის ბოლოდროინდელ საქმიანობას უკავშირდება მისი დაკავება, ამასთან დაკავშირებით ამბობს, რომ აქვს დოკუმენტები და 10 დღის ვადაში აპირებს გასაჯაროვებას. Თავად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ჯერჯერობით მის დაკავებასთან დაკავშირებით ოფიციალური განცხადება არ გაუკეთებია. Ar არის წარდგენილი, თუმცა ეს გახლავთ 236 მეტრ მუხლი, 333 და 157 მუხლი. Უცნობია სავარაუდოდ თითეული ბრალდება თუ რა ეპიზოდს უკავშირდება. ვინაიდან როგორც გითხარით, ჯერჯერობით ოფიციალურად მას ბრალდება არ წაყენებია და საქმის მასალებსაც არ უცნობია. 13 რეგისტრირებული იარაღი აქვს ბატონ სოსო გოგაშვილს და შესაბამისად რა საჭირო იყო რომ დამატებით ორი ცეცხლსასროლი იარაღი არარეგისტრირებული ქონოდა მას სახლში. Ასევე აღნიშნული იარაღები ამოღებული იქნა ერთი მეუღლის საწოლიდან და მეორე მაისურების კარადიდან და ასევე როგორც სოსო გოგაშვილის მეუღლე აცხადებს, მან უშუალოდ დაინახა თუ როგორ ჩადეს აღნიშნული ცეცხლსასროლი იარაღები. Წარწმუნებული ვარ, რომ მისი დაკავება მოხდა უკანონოდ. Დაკავების პროცესში განხორციელებულია ბევრი სავარაუდო დანაშაული სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. აღნიშნულთან დაკავშირებით საქმის კურსში ხდება სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ჩაყენებაც. Ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი, რაც შეეხება იარაღთან დაკავშირებით. Მოწოდებული ინფორმაციით მეც წმუნდები გარკვეულწილად, რომ ეს იარაღები, ორივე იარაღი არის ჩადებული, საუბარია პისტოლეტზე და ერთი მეორე საუბარი არის ავტომატურ ცეცხლსასროლ იარაღზე. Sosis ყოფილი მაღალჩინოსნის სახლში საგამოძიებო მოქმედებები 13 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. Ოჯახის ინფორმაციით არის ცნობილი, რომ ამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა და ორი ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც გოგაშვილს არ ეკუთვნოდა, მისი მეუღლე საუბრობს დაკავებისას ფიზიკურ ძალადობაზე. Რაც შეეხება, როგორც გითხარით, ბრალი წარედგინება დღის განმავლობაში, მისი დაკავებიდან გასულია დაახლოებით 40 საათი და პროკურატურას დღის ბოლომდე აქვს ვადა. Madloba Kronikis eterši Manchi Gabelia saubrobda. Shedgeba tu ara prezidentis mier moțoului rigareșe sesia es hval gairkueva. Sakithze sakanomdeblo organoshi biuros khdomaze unda imshelon da ofitsialuri gadaqvetileba meiqon. Rigareșe khdoma gaxsnilad rom gamoçxaddes, mas 76 deputati maits unda esrebodes. Manamde ki politikuri ganqobebi ukve tsnobilia, opozitsia ak maqopilia, khelisufleba ki irtsmneba rom am sesias rekomendatsiebis shesrulebastan saerto araferi aks da rekomendatsiebze mushaoba samushao jgupebshi ukve daqebuli, arasats opozitsiis natsili arts ki esreba. Tsnobistvis prezidentma rigareșe sesiis moçobis taobaze gankargulebas kheli 15 ivlis moazera. Ის არის ეროვნულ ინტერესებში საქართველოსი. Სესიაზე მათ შეუძლია წარმოადგინონ თავიანთი საკითხები, ეს იქნება გამჭვირვალე პროცესი. Ამიტომაც მიმეჩნია, რომ უნდა გადადგან სახელმწიფოებრივი ნაბიჯი და არ შეუშალონ ხელი რიგარეშე სესიის მოწვევას. Პრეზიდენტმა ეს ტესტი ჩააბარა, ჯერად მან მოიწვია, მიხვდა ამის აუცილებლობას.
Cartulii o ține biscan, ce nu șapat, nu a sabolo, pasul, cum s-a ugăgănat, s-a desfășurat show-ul, s-a desfășurat cabinetul, s-a arătat formalul, s-a hodrebi, s-a arătat samușau formatul. Igareșe, stomis, auțile, bloba, amocum, bloba și arcians, s-a arătat subrobul, steloba, radicalul opoziției, s-a hodrebi, arăt, idevert, hel, arăt, show-ul, stams, gaustos, show-ul, elemente, bișe, danunda, arăt, da, zabon, tema. Sine-am duleși. Im tormet puncte an gegmashi arsa darari miti tebuli ro sakonstitutsio tsulebebi unda iknes mihebuli ase dachkarebulat sakonstitutsio tsuleb es aria agmatebuli qvela kanontan mimartebashi da mastan mimartebashi rame ro konodat khedva ჩვენს ევროპელ ასე თქვათ კოლეგებს მაშინ გამოკვეთილად ჩაწერდნენ ეს არის ნაბიჯი იქითკენ რომ ვითარება გაამწვავდეს და არა ნაბიჯი იქითკენ რომ სამუშაო procesi țării martos. Samțu Haruaro, prezidentii ai aset nabici dgavs, am politicuri vitareba și da, deescalații sașoaleba sazlevs, mașoris, im opoziția, suimeurep, romeris ger, tehnicuri în taurobaze sau brodam, taurobis gada că nebaze, da, ehla, ați hadeps categoriul la tro, cartul oți nebasta în arapelzi arbitrar. Paramia Sakmis Mosamartle Dumil Sarhovsta, cam de ucnobi șehodris detalepsa sa jarobs. Misit kmi șehodra, sa samartlo șehodra și ședga, sa dat smas Americii Salchos armumat genelma, camut anil gane cenze, ganmarte bebi mosthova. Mosamartle lașeci cu adze scandal urgans hadebași, eurodeputate sunt hridian, sa samartlos Sakmianobași, charevisim stelu bazet smiutideps. Prțeli interviu Mosamartlestan Șorina Hvici am chatera da elodet specialul reportaj s imedis cu irașit ghes vasadze. Decembrie, Eurocomisia s-a analizat cu Riangari și Orietas Octa Summit, în octombrie, și Giga Partovis documente, Gamu Kuhan de Baromelic, Sakartvelos Mier, Mihcelul Progresie Apaseps, Sakartvelom candidatii status Sem Cuaneșukis Misareba Tormeti puncte, unde și Astrulos Matgan Erterti deoligarchizația. Europarlamentare Bishedua Sakartvelos și deoligarchizația Z, debate bi Europarlament și Rogor Gazomaus Bruxelles, Sakartvelos Progres. Ime discuirea și neahaut că Tevan Kardavas, speț reportaj, Belgiita. Omis as ormoțta mesamedre Ucrainis dazveru samartolos armumat genlis ganshadebit ruseti Ucrainaze morgișete vistuis emzadeba. Guian Ghamit Mikolaev și atam de zlieri apetkeva muhta isevi bombeba Donbasi. Rusetis agresii și sa cere blat Kievi de asa uletis în hridian sa mhedrom hardac eris garda, rusetis economic urișe zguduis auțile blubaze sau profs. Zahairu de Saraketo Ierișe Bidonetski stui sugo ovul dreu realo badicța. Sa ocupație zalebis mier mitanili Ierișe și edegat isev samokalo cu infrastructura dam și dobioni mosahle oba de azaralda. Dai bomba de asahle buli cu artali. Oficialuri Kievi snobit sunt țire oțte șvidi sahli ganet gurda. Arian da cu bulebiți. Agresorma Kalaki Pokrovski, Sazalpo Cecchlis reactivuli sistemit da bomba. Sami zneși dasahlebuli masivi moikca, i kahla zalovnebi da sastrapo sa medicino dahmalebis brigadebi mușaobin, arian dashaoebulebi da dagupulebic. Gasulit ghegamis ganmavlobashi rusma okupantebma Ukrainis teritoriaze masobrivi saraketo dartmebi ganakhorcieles. Ukrainis samkhedro sahaero zalebis sardlobis tsnobit Ukrainaze saraketo sheteva rusetis saokupatsio zalebis strategiulma bombdamshenebma Kaspiis zghvis regionidan ganakhorcieles. Amastan Vostokis sahaero tavdatsvis natsilma Zaporozhyes da Dnepropetrovskis rayonshi chamoagdes 4 phrtosani raketa, danarcheni 2 Cherkasis rayonshi soplis sameurtneo sazarmos mokhta. Zaralsa da mskhvelqulze monatsemebi zustde. Კონტრშეტევისთვის ემზადება უკრაინა ხერსონის მიმართულებით ქალაქი ამ დროისთვის რუსების კონტროლს ექვემდებარება. მის დაბრუნების სტრატეგიაზე ალექსეი არესტოვიჩმა ისაუბრა. Მოცემულ მომენტში ხერსონის ოლქს 12-15000 რუსი ოკუპანტი იცავს, მაგრამ ვერც მტრის რაოდენობა და ვერც მათი დანაღმული ველები ვერ შეაჩერებენ უკრაინის შეიარაღებული ძალების კონტრშეტევას, როდესაც ის დაიწყება. ხერსონის მიმართულებით გაწმენდა მოხდება არტილერიით. აუცილებელია ყველაფრის გაწმენდა ჰიმარსით. ეს იქნება საწვავი, სამეთაურო პუნქტები, ასევე ის სასაცილო ბეტონის იარაღი, რომელიც მათ მოიტანეს. ისინი უბრალოდ აწეული ხელებით ადგებიან, როცა საწვავი და საბრძოლო მასალა არ იქნება. Продолжение следует...
Omis asormotzda mesame dghe Ukrainis sakhmtsipo suverenitetis shesakheb deklaratsiis mighebis 32 tslistavs daemtva. Traditsiuli video mimartvisas Volodymyr Zelenskim 3 atreulis il mopovebuli damoukidebobis shenarchunebisa da dakarguli territoriebis dabrunebaze isaobra. Rusuli raketebi da artilleria chvens ertobas ver gatekhs atskhatebs Zelenskim. 32 წლის წინამდღეს უკრაინის სახელმწიფო სუვერენიტეტის შესახებ დეკლარაცია იქნა მიღებული, რომელმაც განამტკიცა ჩვენი ხალხის უფლება, ეცხოვრა დამოუკიდებლად და დემოკრატიულად. 32 წლის შემდეგ დღეს, როდესაც ჩვენი ხალხი იბრძვის დამოუკიდებლობისთვის, ჩვენი უფლებების ფარგლებში ვართ სიტყვის მთელი გაგებით, ისტორიულად, პოლიტიკურად, კულტურულად და რაც მთავარია, იურიდიულად. Მათ შორის ამასაც ეფუძნება ჩვენი ხალხის გამარჯვების რწმენა. Უკრაინამ გაუძლო რუსეთის სასტიკ დარტყმებს. Ჩვენ უკვე შეგვიძლია იმ ტერიტორიების ნაწილის გათავისუფლება, რომელიც ოკუპირებული იყო 24 თებერვლის შემდეგ. თანდათანობით გავათავისუფლებთ ჩვენი ქვეყნის სხვა რაიონებსაც, რომლებიც ახლა ოკუპირებულია. Rusul agresiei în Ardeal Zola și Meti efectia nobistui ucrainul Zalebs britanele biturnian, gaertian în bulisame po Sahara, Zalebis, Hamzvanele Mijnevsrom, rusetii șecereba auțilebelia rametul misi agresia, saptria aramarto ucrainistui, aramet, didi britanetista, Europii su saptroebistui, saptrocine solma rusului agresia, sakartolos mimartaz gaihsena. Ეჭვი არ მეპარება, რომ ეს არის პირდაპირი და აშკარა საფრთხე, რომლის დასაპირისპირებლად ჩვენ წვრთნებს გავდივართ. Რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ აქამდე საქმე არ მივა და შეკავების პოლიტიკა იმუშავებს. Მაგრამ თუ დადგება დღე, როცა რუსეთი ნატოს წევრის მიმართ აგრესიას განახორციელებს, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. Დღეს რუსეთი ყველაზე აშკარა საფრთხეა ბრიტანეთისა და ევროპის უსაფრთხოებისთვის. Უბრალოდ შეხედეთ მის ქცევას, არამხოლოდ უკრაინაში, არამედ მანამდე საქართველოშიც. Rusetis agresii შესაჩერებლად Kievi დასავლეთ სამხედრო მხარდაჭერის გარდა რუსეთის ეკონომიკური შეზღუდვის აუცილებლობაზეც მიუთითებს. Უკრაინამ ამერიკის და ევროპის ბანკებს მოუწოდა გაწყვიტონ ურთიერთობა კომპანიებთან, რომლებიც რუსული ნავთობით ვაჭრობენ. Რუსეთის მიმართ დაკისრებული სანქციების ფონზე რუსული ვალუტისა და რუსული ენერგომატარებლების გაძვირებას ლიეტუვის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი გამოეხმაურა, ვციტირებ: ნავთობის, გაზისა და ქვანახშირის შესყიდვით ევროკავშირმა რუსეთს უფრო ბევრი ფული გაუგზავნა, ვიდრე უკრაინას დახმარების სახით, წერს ლიეტუვის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ტვიტერის გვერდზე. Მზადდება სანქციების მეშვიდე პაკეტი. Ვინმე საინტერესებს, ნავთობის, გაზისა და ქვანახშირის შესყიდვებით ევროკავშირმა ექსპონენტურად რუსეთს უფრო მეტი ფული გაუგზავნა, ვიდრე უკრაინას დახმარების სახით. ნავთობზე ფასი იზრდება, რუბლი უფრო გამყარდა. ვიღაც ვიღაცეები კვლავ შეშფოთებულები არიან პროვოკაციული შეზღუდვებით. Სამწუხაროა. Ახლა როცა ომი გახანგრძლივდა და ენერგიის ფასები იზრდება, ხალხი ფიქრობს, მოქმედებს თუ არა სანქციები. Ისინი რჩება პოლიტიკური მოქმედების მნიშვნელოვან ინსტრუმენტად. Ასე გამოიხმაურა საკუთარ ბლოგში საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებს და აღნიშნა, რომ ერთ-ერთი უმთავრესი სანქცია ევროკავშირის მხრიდან 2022 წლის ბოლომდე რუსეთისგან ნავთობის 90%-ით შესყიდვის აკრძალვას გულისხმობს, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს რუსეთის შემოსავლებს. Sancțiile რომლებიც უკვე მიღებულია ევროკავშირისა და მისი პარტნიორების მიერ ძლიერ აზიანებს ვლადიმერ პუტინს და მის ახლო გარემოცვას. Და ამ სანქციების გავლენა რუსეთის ეკონომიკაზე გაგრძელდება. Ჩვენ უნდა გამოვავლინოთ სტრატეგიული მოთმინება. Ვიდრე რუსეთი არ შეწყვეტს თავის აგრესიას და უკრაინა არ შეძლებს სრულად აღადგინოს თავისი სუვერენიტეტი, ამ დამოკიდებულებამ ალბათ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა პუტინის თავდაპირველ გათვლებში უკრაინასთან დაკავშირებით. Ის დარწმუნებული იყო, რომ ევროკავშირი არასდროს დაუწესებდა სერიოზულ სანქციებს რუსეთს, რომელიც მასზე ენერგეტიკულად იყო დამოკიდებული. Ეს იყო მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა, როდესაც მან დაიწყო ეს ომი. Და კვლავ საქართველო პრემიერ-მინისტრის ინიციატივით საქართველოში მთის კვირეული გაიმართა ყაზბეგში სხვადასხვა აქტივობებთან ერთად წელს პირველად ხინკლის დღეები შედგა. Მთის ფესტივალზე მისული ადამიანები გაეცნენ მთის ხინკლის ისტორიას, ფესტივალის ფარგლებში ასევე მოეწყო სპორტული აქტივობები და შემეცნებითი ტურები. მთის კვირეულის ფარგლებში 23 ივლისს მთის დღეები გაიმართება მესტიაში და შოუში, სადაც ასევე წარმოდგენილი იქნება მრავალფეროვანი გასართობი და შემეცნებითი პროგრამები. Nu v-am dat
Arniștul Sahis Gonizieba, Zalia Mișnelovanie, Chueni Regionistus, Unaidan, Kideu Prometat Gazardis, Snobadobas, Rogorț, Adgilobri, Ase, Uchoel Turistev și Mimziduelova Gaizerdeba, Meti Inițiativa Gaizerdeba, Adgilobri, Mosahleva și Business și Misad Srungan, Vitarde, Schwada Schwami Martulevit Regioni, dar este Bala Pedat, Kono Sabolodjan și Moitans, Metsikete, Chueni Mosahleva. Sportul se află în ganul acțiunii de gămoșeba, s-a cartelos murag betanagreb, mazapulist est matcebi gamarjobi de astrula. Portugalos nebi portugalii snagreb șefnenda, uțta samit tutmeti gaimarjos. Cartoleb mametokes urile logautanes, urive meuretaim și Sandro Todua miase matci chatara, holo, erapșari kazek apitnis rangci chatara buli matcebi sraudenobi, irakli abuserizez gautanagda. Საქართველოს ზაფხულის ტესტებზე არგენტინა 15-დან დამარცხდა, შემდეგ კი ჯერ იტალიას, ხოლო ბოლოს პორტუგალიას აჯობა და ამით ნოემბრამდე დაგვემშვიდობა. ცდილობს პირველი ხაზი, აი ეს პირველი ბიჭი მოიგოს. უპირატესობა არის გამოვარდა აბჟანდაძე, ნინიაშვილი, ძელი პასი. ეგარი მოდებაძე და პირველი ლევო. გამარჯვებას მივაქციეთ. Portugalia, mi-a avunișnet, ce n-a avunișnet, ki de vază, hazis gauzidro, arabi s-au arunat în bodero, Portugalia susti gundi, o da matez araet, ca da am pis. Absolut, eu am o tamașeși, maximul profesionalism de avina he, maximul mobilize bulej șefte ne-am tamaș, ramadan eu am o tamașe, geam tău obis problema și e cu na, buș impacte urat, telit că zgeam o bășii, Dale vreodată cel cu alet, gumbi. Arce de tabze, dacă vii, tamas, dacă vii și și, n-am văzut dar cum ea, tamas, gvecira. Pe dinieri, oarom, ce uzele, mi-a se tamas ce am etarebia, ce mi-a cu etnis sahelit. Am omergo, s-a cartul de aerul, nu-l n-a grăbit sport. Sunt am avut o neli, cu ce am trebuit să am tamas și să-ți gamut zaheba, dar dacă n-a halt ce am să-l iau, eu sunt de lebidanda. Ușinu vreau, ai din asta mirege, asta mi-trebuie să-l iau, mă vertebi, cum stă. Chatari partnerships da savaraudot sheizva mogitsas tamashio da ravi zalyan gakharebuli var Tbilisi mimdinare 20 tslamdelta Evropis chempionati sakartvelos kaladburtelta asakobrebma nakrebma gamarjobi daiqo chveni gundi upis ert-ert lider Austria shefta da 16 puliani sxaobit 81-65 ajoba kartvelebi meore shekhodres dges shvedetis tsinaagmde gamartavan Pe uri tamași goac, mosagebi, șuidi de opcea, dar arge gant scoba goac, talie. Da, ide guinda, mete guinda. Eroi tamași, odată ce a dezabulat, ba, izgnomulat, eroi ce o să-l bidan, a halit zarbazia, mai e eroi drea centuis, mara, eroi tamași șevi carit, trufem a davale, eroi tamași goac, eroi șeva strulet. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუს RTL-ში ზე ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება დროებით.